Оцицели Абхазетчи Салмари Мокведеебис дацқаби да номис хронология да ориве мхридан дагупули сакартвелос мокалакеები Абхазებმა და ქართველებმა ერთად ამ ომში 18000-ზე მეტი ადამიანი დაკარგეს. 300000 ადამიანი კი დევნილად იქცა 20 წლის წინ. 14 აგვისტოს სოჭი ინგერის სარკინიგზო მონაკვეთის დასაცავად შესულ ეროვნულ გვარდიას ოჩამჩირის რაიონის სოფელ ოხურეისთან ცეცხლი არძინბას გვარდიამ გაუხსნა. Სამხედრო დაპირისპირება 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს ოხუმის დაცემით დასრულდა. Самасиятаси девнили, атиятаси мети дагупули да ориятаси мети угзо уклот дакаргули. Абхазебис пхридан хутиятасамде дагупули да асоцдаати угзо уклот дакаргули. Русетис мирдамо укидебел сахамдзепот агиаребули Абхазети. Эси шедегия ромелиц Абхазечи сабзоло мокмедебебис даструлебис шемдек харебма миигэс. Отхумуза торметис олис тотхмети агвисто пирвели шемтхоро Абхазебена картолема иомас. Эс трагедия, дгевандели, дгевали трагедия. Საქართველოს მაშინდელმა სახელმწიფო საბჭომ სოჭი ინგირის რკინიგზის მონაკვეთის დასაცავად აფხაზეთში ეროვნული გვარდიის შეყვანის შესახებ გადაწყვეტილება 11 აგვისტოს მიიღო, რასაც აფხაზური მხრიდან ცეცხლის გახსნა მოყვა. აფხაზურმა გვარდიამ საქართველოს ეროვნულ გვარდიას აფხაზეთის ტერიტორიაზე გადაადგილებისას წინააღმდეგობა ოჩამჩირისა და გულრიფშის რაიონებში და ქალაქ სოხუმში გაუწია, რაც აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყების მიზეზი გახდა. Я мгоне испарец михтеба, ром эс иго ჩვენი требис мер инспирирებული эс еги агрессия, რომელიც ჩვენ საუბედუროთ ვერ გავთვალეთ და მოგვიწია ურთიერთ დაპირისპირება. ეს არის დღე, როდესაც დაიწყო ძვრა სმათავლები, როდესაც ორი ხალხის რაოდენობიდან გამომდინარე პროცენტული რაოდენობა დაიღუპა. Ორი წლის განმავლობაში მიმდინარე ბრძოლებში პირდაპირ იყო ჩართული რუსეთის ფედერაცია და მისი სამხედრო ქვედანაყოფები. ხოლო სოხუმზე რუსულმა ძალებმა ჩრდილო კავკასიელებთან ერთად ორი უშედეგო ფართომასშტაბიანი შეტევა 1992 წლის დეკემბერსა და 1993 წლის მარტში განახორციელეს. Არის შესაძლებლობა არ დავუშვათ შემდგომი სისხლის ყრა. ამიტომ მეც მოვაწერე ხელი ამ დოკუმენტს. Сохумзе рамденჯერმე უშედეგო შეტევის შემდეგ სამშვიდობო მოლაპარაკებების ფონზე, როდესაც საქართველოს შეიარაღებული ძალების დანაყოფები კონფლიქტის ზონიდან გამოყვანილი იყო რუსულმა შენაერთებმა სოხუმზე იერიში მიიტანეს. 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმი დაეცა.